Parlamentმა ზოგადი განათლების შესახებ კანონპროექტზე მუშაობა დაიწყო, რომელიც საგანმანათლებლო დაწესებულების მანდატური სამსახურის უფლება მოსილების გაზრდას ითვალისწინებს. კანონპროექტის თანახმად, საგანმანათლებლო დაწესებულების მანდატური სამსახურის ფუნქციებს საზოგადოებრივი წესრიგის დაცვასთან ერთად, უსაფრთხოების დაცვაც და მიზნით სკოლის ადმინისტრაციასთან თანამშრომლობაც დაემატება. ისეთ წერტილებში, სადაც მიუწვდომელი წერტილება ჩანს და სადაც ვთქვათ, ხშირ შემთხვევაში ბავშვებმაც სამწუხაროდ საშუალო ასაკის ბავშვებმა იციან სად ვერ ხედავს ეს ვიდეო თვალი, არ არის რამურიცხული რომ დაემატოს, რომ სრული ათვისება იყოს არის. სრულებში ვიდეო კამერები ყველგან არის და შესაბამისად ესეთ რა განსაკუთრებული ძალისხმევა იმისთვის, რომ სკოლის დირექტორმა თვითონ თავისი გადაწყვეტილებით უნდა ნახოს, სად შეიძლება დამატება ამ კამერების და იმის გამო რომ თქვათ ნაკლები იყოს და საერთოდ არ იყოს, მე თვითონ საერთოდ არ უნდა იყოს ბულინგის თემა. სკოლებში უსაფრთხოების უზრუნველყოფის მიზნით შიდა და გარე პერიმეტრზე ვიდეო კამერების არსებობა სავალდებულო გახდება. ვიდეო კამერები სკოლის მთელს ტერიტორიას და გარე პერიმეტრს დაფარავს. კამერას აქვს დაფიქსირების ეფექტი ამ შემთხვევაში. თავიდან როცა დაიდგა კამერები, ბავშვებს შორის იყო ძალიან დიდი სიფრთხილე, რომ ეს კამერა აქ ვიყურებს ახლა და ახლა ბავშვები შეეჩვიან ამ კამერას. და ეს კი პრევენციისათვის აქვს გარკვეული მნიშვნელობა, მაგრამ უფრო დიდი მნიშვნელობას აქვს აი ეს დაფიქსირებისათვის, რომ მომხდარი ფაქტის შემდეგ გამარტებისათვის. და ჩვენ მქონდა რამდენიმე შემთხვევა, ორი შემთხვევა იყო ჯერჯერობით ამ 4 წლის განმავლობაში, როცა კამერაზე დაფიქსირდა მასწავლებლების ძალადობა ბავშვის მიმართ. და როცა ამ კამერაზე დაფიქსირებული ფაქტის შედეგად გათავისუფლდნენ ეს მასწავლებლები. სკოლის პერიმეტრზე ვიდეო კამერების განთავსებას მიესალმება პედაგოგი ლალი მიქაძე. ამბობს, რომ ამის შედეგად უსაფრთხოების კონტროლი მოსწავლეებში კიდევ უფრო გამკაცრდება. ახლა სკოლის გარე პერიმეტრს თუ უფრო მეტად გააკონტროლებენ, ეს არ იქნება ცუდი საქმე და თვითონ სკოლაში უკვე კამერები დგას და მე მგონია საკმარისია და გარე პერიმეტრი კი არის საჭირო, რომ უფრო მეტად გაკონტროლდეს. ჩვენს მიერ გამოკითხული მოსწავლეების ნაწილი მიიჩნევს, რომ მათი პირადი თავისუფლების დაცვის მიზნით ვიდეო კამერების დამონტაჟება სკოლის გარეთ თავად მოსწავლეების ან მშობლების სურვილის შესაბამისად უნდა მოხდეს. თვლი რომ საჭიროა მაინც კამერებით უზრუნველყოფა მოსწავლეებისთვის, მაგრამ თვლი იმასაც, რომ სკოლის გარეთ უკვე ეს არის ჩვენი პირადი ცხოვრება, რასაც მინდა იმას გავაკეთებ, ოღონდ რა თქმა უნდა ეს იქნება ნორმის ფარგლებში, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ აი ბოლო დროს მიმდინარე პროცესებს და სახეზია რომ ხდება სხვადასხვა დანაშაული, მაინც თვლი რომ საჭიროა. თუმცა ეს უნდა იყოს რა თქმა უნდა მოსწავლეების ნებასურულიდან გამომდინარე, თუ თვლიან ისინი თავს რომ არ არიან დაცულები და თუ იქნება გამოკითხვის რაოდენობით დიდი მაჩვენებელი რომ საჭიროა, მაშინ ამას ვემხრობი, ხოლო თუ იქნება უარყოფა, მაშინ არ. ანუ მოსწავლეებს უნდა დაეკითხონ. მოსწავლეებს უნდა დაეკითხონ. დიახ, რა თქმა უნდა, მოსწავლეებს და პირველ რიგში მშობლებს. მშობლებს, იმიტომ რომ იმაშინე, როდესაც სკოლიდან გამოდიხარ, შენ სრული თავისუფლება უნდა მოგენიწოს, შენ შეგიძლია გააკეთო ის, რაც შენ გქონდა. ბოლო დროს გახშირებული საქმეების გამო, ბავშვებს შორის დაპირისპირების მკვლელობების გამო, ალბათ მიზანშეწონილი არის სახელმწიფოს მხრიდან მსგავსი ნავიჯის გადადგმა, მაგრამ ზუსტად არის მეორე მხარე, რომ ბავშვების პირადი თავისუფლება იზღუდება, იმიტომ რომ სკოლის გარეთ უკვე შეიძლება ბავშვი კონდეს იმის პრეტენზია, რომ მე სკოლის გარეთ რასაც მინდა იმას გავაკეთებ და შეიძლება ვერც გაამთქვნო ამ ხრივ, მაგრამ ჩემი აზრით საჭირო არის ისეთ სკოლებში, სადაც ხდება მსგავსი რაღაცეები და ამით მე მგონი ასე თუ ისე ცოტა მაინც შევსუბუქდება ის სიტუაცია, რაც ახლა არის ქვეყანაში. გამოკითხული მოსწავლეების მეორე ნაწილი კი ვიდეო კამერების განთავსებას ცალსახად ემხრობა. ჩემი აზრით საჭირო არის, იმიტომ რომ ანუ ჩვენს დროში ახლა სკოლებში იმდენი ცუდი რამ ხდება, რომ ნამდვილად საჭირო არის, რა ვიცი, და უფრო დაზღვაულები ვიქნებით ბავშვები ყველაფრისაგან. ახშირებული ახლა რაღაც ცუდი ფაქტები, რომ ეს არაფერს არ შეცვლის. ჩემი აზრით დაცვა რომ იყოს უფრო გაძლიერებული, ანუ კამერები იმდენად არ გაამკაცრებს ზომებს, ვიდრე ანუ დაცვა რომ იყოს უფრო. ვიდეო კამერებით აღჭურვის პროცესი ეტაპობრივად წარიმართება და საქართველოს უკლებლივ ყველა სკოლას მოიცავს.